და ვისაუბროთ დღეს თანასწორობაზე ქართულ ლიტერატურაში. Მოდით დავიწყოთ თანასწორობაზე საუბარი ქალთა უფლებებით ქართულ ლიტერატურაში, რომელსაც ძალიან ძველი ფესვები აქვს სინამდვილეში, იმაზე ძველი, ვიდრე ხშირად წარმოგვიდგენია ხოლმე. იმისთვის, რომ ვისაუბროთ ქალთა უფლებებზე ქართულ ლიტერატურაში, მოდით შევადაროთ სხვა ქვეყნის ლიტერატურას ეს ყველაფერი. Მაგალითად, ავიღოთ ამერიკული ლიტერატურა. ამერიკულ ლიტერატურაში ყველაზე კარგ პროტაგონისტ, აი მაგარ ბიჭებს აქვთ ესეთი თავგადასავალი. ისინი როგორც წესი არიან ხოლმე მარტოხელები. Და ამერიკულ ლიტერატურას უყვარს მარტოხელა კაცი პერსონაჟები, რომლებიც მაინცდამაინც დიდ ბედნიერებას ოჯახურ ბედნიერებაში ვერ პოულობენ. აი მაგალითისთვის ავიღოთ ფრანგული ლიტერატურა. ფრანგულ ლიტერატურაში პირიქით ხდება, ხო? Როგორც წესი, ფრანგულ ლიტერატურას უყვარს კაცები, რომლებიც მეოჯახე პერსონაჟები არიან და თავიანთ ბედნიერებას ოჯახურ ცხოვრებაში პოულობენ. Მოდით ახლა დავფიქრდეთ, როგორი პროტაგონისტი კაცი პერსონაჟები ყავს ჩვენ და ესე შეიძლება სადაო იყოს, თუმცა ეს ჩემი აზრია. Მე ვფიქრობ, რომ ქართულ ლიტერატურაში კარგ დადებით მაღალი ღირებულებების მქონე პერსონაჟები არიან ცალმხრივად შეყვარებულები ქალებზე, რომლებსაც პირდაპირი თუ ირიბი კავშირი აქვთ ევროპასთან. Და მოდით ეხა ნელ-ნელა წამოუყვეთ თავიდან ბოლომდე გავიდეთ ამ საკითხზე. აი მაგალითისთვის გიფიქრიათ იმაზე, ოთარა ან თქვრივის გიორგის რატომ უყვარს ქალი, რომელიც დაბრუნდა პეტერბურგიდან? Გიფიქრიათ ამაზე? Არ გიფიქრიათ. გიფიქრიათ იმაზე, დათა თუთაშხიას, რომელიც ალბათ მე-20 საუკუნის ქართულ ლიტერატურაში ყველაზე გამოკვეთილი პროტაგონისტი პერსონაჟია, მამაცი ტიპი, აბრაგი, რომელიც ესე მაუზერით დარბის და უკანონობის წინააღმდეგ იბრძვის, უყვარს ქალი, ლატენტურად ამას არ გამოხატავს მაინცდამაინც პირდაპირ, მაგრამ ძალიან დიდი სიმპათიები აქვს ქალისადმი, რომლის სახელი და გვარია ნანო თავყელიშვილი შირერისა. Ანუ მას აქვს კავშირი ევროპასთან. ჩვენ ასეთივე პასაჟებს ხვდებით უამრავ სხვადასხვა ქართულ რომანსა თუ მოთხრობაში. ძალიან ბევრში: შელოცვა რადიოთი, კონსტანტინე გამსახურდიას არაერთ ნაწარმოებში, მათ შორის არის მთვარის მოტაცება, დიონისოს ღიმილი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრია, მოკლედ. მათ შორის თანამედროვე ქართული ლიტერატურაც ავიღოთ, ხო? ძველი გულებისა და ხმლის აკა მორჩილაძის შესანიშნავი მცირე შედევრი, რომელშიც ჩვენ ხვდებით ესეთ აზნაურ ბადუნა ფავნელს, რომელსაც უყვარს პოლონელი სამხედროს ქალიშვილი. ჩემი დაკვირვებით ეს ყველაფერი არის ქართველი მწერლების გაუცნობიერებელი, აბსოლუტურად გაუცნობიერებელი კომპლექსი სწორი გაგებით, იმასთან დაკავშირებით, რომ ქართველ კაცებს, და მე მინდა რომ დადებითი დავინახო ახლა ქართველ კაც პერსონაჟებში, სიმპათია აქვთ ისეთი ქალებისადმი, რომლებიც არ არიან, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, კუხნაში, ხო? ისინი არიან გარეთ გამოსულები, ეკუთვნიან ევროპის წიაღს, იმ წიაღს, რომელშიც ადამიანის უფლებები არის და ქალის უფლებები არის ძალიან მაღალ დონეზე, ხო ასული? იმ წიაღს, რომელშიც კაცები და ქალები აბსოლუტურად თანასწორები არიან. ანუ ქართულ ლიტერატურაში ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი შემთხვევები, როცა კაცი არზის ცხენზე, რაღაც ეგოს არიფხანს და როდესაც არ არის, თქვათ, ბახუსით მთვალი არზის უფრაზე, მას სწორედაც რომ მოსწონს და სიმპათია აქვს ისეთი ქალებისადმი, რომლებიც არ არიან დაჩაგრულები და ეკუთვნიან პირდაპირ თუ ირიბად ევროპას რაღაც გაგებით, ხო? ამაზე რა თქმა უნდა კამათი შეიძლება. ეს არის ცალსახად სუბიექტური დაკვირვება, მაგრამ როდესაც მე შემომთავაზეს, რომ მესაუბრა თანასწორობაზე ქართულ ლიტერატურაში, პირველი, საითაც გამექცა ფიქრი, იყო სწორედ ეს. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო შემთხვევები, სადაც ასევე მკვეთრად არის გამოხატული ქალების ნება და ძლიერი ქალები და მათი სურვილი, რომ იყვნენ თანასწორები კაცების მიმართ. ძალიან ძველი შემთხვევა გვაქვს ასეთი, როგორც არის შუშანიკის წამება, ხო? ტექსტი, რომელიც არის გამოხატულად რომანის სტრუქტურით, ხო? ძალიან ძველია ეს ტექსტი. აქ ჩვენ ხვდებით პერსონაჟს, რომელიც, მოდით პირდაპირ ვიტყვით, ცუდი დედაა. შუშანიკი არის ცუდი დედა.
დაზვიზამთ, მან გადაწყვიტა, რომ არ უნდა დაემორჩილოს ქმრის გადაწყვეტილებას და აღიაროს ცეცხლთაყვანის ცდელობა, ანუ არ უნდა რომ გახდეს მაზდიანი და ამიტომაც მიდის სახლიდან. ხო, თავიდან შვილები მიყავს, მაგრამ მის საბოლოო ჯამში შვილებს შორდება. ანუ შვილები აღიარებენ აღიარებენ იმას, რა ქვია, კერპთაყვანის ცდელობას, მაგრამ შუშანი კი გადაწყვეტს, რომ მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნას სარწმუნოებას. Ამ შემთხვევაში ჩვენ პირველად ვაწყდებით ქართულ ლიტერატურაში ქალის ნება სურვილს, რომ იგი არ დაემორჩილოს ქმრის გადაწყვეტილებას. Და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი ქართულ და არამხოლოდ ქართულ ლიტერატურაში. Აი ჩვენ თეო დამეთანხმება 1979 წლის ფილმია თუ 78-ის კრამერის წინააღმდეგ. ხო და საქართველოში განუწყვეტლივ დღემდე მიმდინარეობს ხოლმე დავა იმის შესახებ, რომ მერილ სტრიბის პერსონაჟი არის ცუდი დედა, რადგანაც მან გადაწყვიტა, რომ ოჯახიდან წასულიყო და თავის შვილი დატოვა ქმართან. ჩვენ ასეთი შემთხვევა გვაქვს ძალიან ბევრად ბევრი საუკუნით ადრე ასეთ შემთხვევა ხელოვნებაში. გამოკვეთულად ძლიერ ქალს არ გაგიკვირდებათ, თუ კი შეხვდებით ოთარაანთ ქვრივში. ხო და ოთარაანთ ქვრივი არის პერსონაჟი, რომელსაც დღეს რო ეცხოვრა, აუცილებლად მიიწვევდნენ გადაცემაში მაგალითად ქალების ნარატივი. ხო და ოთარაანთ ქვრივი მოგოვლინებოდა კამერების წინაშე, სადაც თავის ძლიერ თვისებებზე გაამახვილებდა ყურადღებას. ან თუნდაც ავიღოთ მაგდანა, ხო, მოთხრობიდან მაგდანას ლურჯა მოხვდებოდა Facebook page-ზე, Facebook გვერდზე უკაცრავად ქალების საქართველოს ლოდან და ისაუბრებდა თავის იმაზე, რა ქვია, სტარტაპზე და შეიძლება ესე სპოტლაიტზეც გამოსულიყო და ესაუბრა იმაზე, როგორ შეიძლება რომ ქალმა დაიწყოს ბიზნესი და ასე თქვა ახლიდან ნულიდან წამოიწყოს თავისი ბიზნეს საქმიანობა. ამ ყველაფრით მე იმის თქმა მინდა, რომ ქართულ ლიტერატურაში ჩვენ პირდაპირ თუ ირიბად, გაუცნობიერებლად თუ გაცნობიერებულად ხვდებით ძალიან მნიშვნელოვან ქვაკუთხედებს ქალთა უფლებების მიმართულებით. შეიძლება ავტორები ამას აცნობიერებენ, შეიძლება ავტორები ამას ვერ აცნობიერებენ და მუშაობს ის სინდრომი, რომელზეც მე ვისაუბრი, ანუ პერსონაჟები მათ გაურბით და არიან მწერლებზე უფრო მაღალი ღირებულებების მქონეები, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ ჰაერშია და ეს ადამიანები ჰაერით იკვებებიან. შეიძლება ეს არის გაცნობიერებულად, როგორც გითხარით. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ქართულ ლიტერატურაში ეს არის საკუთრების უფლება. და ამაზე ბევრი საუბარი შეიძლება, მაგრამ მე მინდა გავამახვილო ყურადღება მხოლოდ ერთ მათგანზე, შესანიშნავ აბსოლუტურად გენიალურ მოთხრობაზე, დავით კლდიაშვილის მოთხრობაზე, სამანიშვილის დედინაცვალი. სამანიშვილის დედინაცვალში ჩვენ ვაწყდებით ტოტალურ უთანასწორობას ქონებრივი კუთხით, ხო, გენდერული თანასწორობის კუთხით, აქ არის ტოტალური უთანასწორობა. ქონება ეძლევა მხოლოდ და მხოლოდ ბიჭშვილს და თუ გოგო დაიბადება, მას ქონება არ ეკუთვნის. ჰაჰა, რაღაც მზითები მისცენ და გაატანონ რაღაც მუთაქა, ვეფხისტყაოსანი და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, სამანიშვილის დედინაცვალი არის უმნიშვნელოვანის და ძალიან საინტერესო საკუთრების უფლების მხრივ, ხო? ჩვენ ვხედავთ, როგორც ცდილობს ერთი პერსონაჟი არ დაუშვას პირველ რიგში მამამისის მიერ ახალი ცოლის მოყვანა და ამისთვის არწმუნებს მამას, რომ არა, შენ მოხუცი ხარ უკვე ამისთვის, აღარ შეიძლება, ასე შემდეგ. მაგრამ როცა ბეკინა ეტყვის, რომ შენო კაცი ვერ დაგელაპარაკებაო, მხარი ისე გაქვს მოქცეულიო და საერთოდ მხოლოდ შენ თავზე ფიქრობო, ის დაყვება მამის ნებას და უკვე გადაწყვეტს, რომ იყოს მაშრალი საკუთარი მამისა და იპოვოს ორ ნაქმარევი და უშვილო ქალი, იმიტომ რომ შვილი არ გაუჩნდეს. ძალიან ბევრს დადის, მოძრაობს და ეს იპოვის ესეთ ქალს, აღმოაჩენს. მაგრამ ისე ხდება, რომ ეს ქალი დაორსულდება, ხო? ეხლა ყვები მოთხრობას, რომელიც სინამდვილეში წაკითხული გაქვთ, მაგრამ მერე უჩნდება ესეთი იმედი, რომ შეიძლება დაიბადოს გოგო და თუ გოგო დაიბადება, მას ქონება არ ეკუთვნის. კი, უთანასწორობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კაცსა და ქალს შორის უთანასწოროდ ნაწილდება ოჯახის ქონება, მაგრამ საინტერესოა უფლების კუთხით. ამ ადამიანმა ყველაფერი ქნა იმისთვის, რომ
ეს ბავშვი არ დაბადებულიყო, მაგრამ ყველაფერი წდება მაშინ, წერტილი ისმევა მისი მცდელობებისა მაშინ, როდესაც ახალი სიცოცხლე იბადება. Და როგორც კი ახალი სიცოცხლე იბადება, ანუ ბავშვი გაჩნდა, დაფიქსირდა, დადგა, ასე ვთქვათ, იურიდიული ანით რო ვთქვათ, მისი დაბადების შედეგი, იქ უკვე ყველაფერი დამთავრებულია. ეს ადამიანი წყვეტს ბრძოლას თავისი საკუთრებისთვის და აპრიორი გადაწყვეტილია, რომ მათი საკუთრება, მათი ოჯახის საკუთრება უნდა გაიყოს. Anu, მიუხედავად იმისა, რომ იმ პატარა ბავშვს, რომელიც აი ახლა გაჩნდა, არანაირი ძალა არ გაჩნია, ხმას ვერ იღებს, ვერ ლაპარაკობს, ვერ იბრძვის საკუთარი უფლებისთვის, არა, თუ დაიბადა ეს ბავშვი, ეს იმას ნიშნავს, რომ მას აქვს საკუთრების უფლება თავისი ოჯახის ქონების ნახევარზე. Anu, სამანიშვილის დედინაცვალში ჩვენ ვაწყებით ერთი მხრივ ძალიან ტოტალურ უთანასწორობას ქალებისა და კაცების მიმართ საკუთრების მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ვაწყდებით მნიშვნელოვან უფლებას საკუთრების მხრივ, ხო? Ოჯახში საკუთრების მხრივ. Კიდევ ერთი მაგალითი, რაზეც მე გავამახვილებდი ყურადღებას, ოღონდ ამ შემთხვევაში თანასწორობაზე ეროვნული ნიშნით, ეს არის ნოდარ დუმბაძის თეთრი ბაირაღები. Ეხლა კი გეთანხმებით, რომ თეთრ ბაირაღებში უამრავი შემთხვევა, როდესაც ეს მოთხრობა ახდენს არასწორი ღირებულებების რომანტიზებას, ხო? მათ შორის ეს არის ქურდული სამყაროს რომანტიზება, ჩვენ ვხედავთ პერსონაჟებს, რომლებსაც გვაყვარებს მწერალი, მაგრამ ისინი არიან ქურდები, მოძალადეები, მომპარავები, აფერისტები, თაღლითები, კორუმპირებულები და ასე შემდეგ. კი, გვაყვარებს ამ პერსონაჟებს, იმიტომ რომ შოშია ეხა კარგი კაცია რა, რომ შეხედავ, კარგად მღერის, კარგად ხუმრობს, ეს გრანაც გვაცინებს, ლიმონაც ისეთი პერსონაჟია, უამრავი, ყველა მოკლედ არის რაღაც ნიშნით ცუდი ტიპი ზაზა ნაკაშიძის გარდა, ხო, რომელიც ამავე კამერაშია მოხვედრილი. მაგრამ როცა საქმე საქმეზე მიდგება, აი ეს ადამიანები, რომლებიც არიან ერთ კამერაში, რამდენიმე კვადრატულ მეტრში მოქცეული დამნაშავეები, ყველა მიმართულებით კანონის დამღროვები, ისინი ბევრად უფრო ტოლერანტულები აღმოჩნდებიან ხოლმე, ვიდრე გარეთ მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ერთი შეხედვით კანონს არ არღვევენ, ხო? Როცა საუბარი ჩამოვარდება ტიგრანას სომხობაზე და ტიგრანას ქართველობაზე, როცა საუბარი ჩამოვარდება ჭიჭიკო გოგოლის უკრაინელობასა და ქართველობაზე და როდესაც საუბარი ჩამოვარდება მოშიაშვილის ებრაელობასა და ქართველობაზე, ნოდარ დუმბაძე ახერხებს იმას, რომ ძალიან კოხტად და ლამაზად თავის პერსონაჟს, ბატონ ისიდორეს, თავიდან ბოლომდე ახსნევინებს, რომ ტიგრანაც წარმოშობით სომეხი, ისეთივე ქართველია, როგორც მაგალითად ზაზა ნაკაშიძე, მოშიაშვილიც ისეთივე ქართველია, ებრაელი, რომელიც როგორც პირობითად ვინმე გამცემლიძე იქ და ვინ დაგვჭა ჭიჭიკო გოგოლიც არის ჩვეულებრივი ქართველი, იმიტომ რომ ისინი ცხოვრობენ ამ წიაღში, საუბრობენ ქართულ ენაზე და არიან ჩვეულებრივი ქართველები, მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ მოსდგამთ სხვა ნაციონალობა, ხო? ტოლერანტობის კუთხით, ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ნაწარმოები, ეს ტექსტი ძალიან ბევრ უარყოფითი რაღაცის რომანტიზებას ახდენს, ტოლერანტობის თვალსაზრისით ეს არის ძალიან საინტერესო მაგალითი. და ბოლო, რაზეც მინდოდა ყურადღება გამემახვილებინა, ეს არის თანასწორობის პროპაგანდა ქართულ ლიტერატურაში. მინდა ამ ყველაფერს შევხედოთ დათა თუთაშხიას კუთხით. დათა თუთაშხია არ არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი ნამდვილად, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი მანკიერი მხარე აქვს. კერძოდ კი ის ერევა იმ საქმეებში, რომლებშიც არ უნდა ჩაერიოს და არ ერევა იმ საქმეებში, რომლებშიც უნდა ჩაერიოს. ასე ვთქვათ, სექსუალურ ურთიერთობას ამყარებს განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანთან, ადამიანის ცოლთან, რომელსაც ასე ვთქვათ, ნუ არ არის ჩემი ღირებულებიდან გამომდინარე ეს სწორი მოტყუებით აკეთებს ამას და ერთ შემთხვევაში თავს ესხმის მევახშეს, ხო, რომელმაც თავისი თუნდაც რაღაც მოხვეჭილობით, მაგრამ თავისი შრომით მიაღწია. ძალიან მნიშვნელოვანი ამ მხრივ გამოვყოთ არქიფოსე თურთან ყოფნის ეპიზოდი, როდესაც ეს ადამიანი იღლება აი იმ დიქტატურით, რომელსაც ხედავს, ხო,
არქიპოზეთურის სამფლობელოში და საკუთარი სიცოცხლის, საკუთარი ჯანმრთელობის პასად ამ ადამიანებს არწმუნებს, რომ ისინი აზრზე მოვიდნენ. საქართველოში ალბათ დამეთანხმები, ჩვენ ვართ ელი, რომელსაც ძალიან უყვარს ბელადები. Ძალიან უყვარს ადამიანები, რომლებიც გმოძღვრავენ, ხო, მიგვაჩნია, რომ ისინი რახან ტელევიზორში ჩანან, ბევრად უფრო ჭკვიანები არიან ვიდრე ჩვენ, ანუ რახან პროდიუსერები მათ ეკრანზე ეძახიან, ესე იგი მათ უფრო მეტი იციან, ესე გონია. Და ბელადები ჩვენი ისტორია, ხო, ბელადების ისტორია, ვიღაც მაგარი ტიპები დაგმოძღვრავენ, ხო, და მე იმათ მიუყვებით თავიდან ბოლომდე. აქაც არის კლასიკური გამოხატულება, ხო? ეს არის ადამიანის მცდელობა გონს მოეგოს ადამიანი და გათავისუფლდეს, მოიპოვოს თანასწორობა, მიუხედავად იმისა, რომ დათანხმების მცდელობა ამ შემთხვევაში აბსოლუტური კრახით მთავრდება. აი ამ ოთხ ძირითად მიმართულებაზე მინდოდა, რომ მესაუბრა. Და საბოლოო ჯამში შეჯამებისთვის ვიტყვი, რომ ხალით ჰოსეინი არის ესეთი ავტორი, ავღანელი ავტორი, რომლის ძალიან მაგარ წიგნში, სახელად ფრანით მორბენალი, ჩვენ ხვდებით ეპიზოდ, როდესაც მამა უხსნის შვილს, რა არის ყველაზე დიდი ცოდვა. Და ის ამბობს, რომ შვიდი მომაკვდინებელი ცოდვა სინამდვილეში კი არ არსებობს, ყველაფერი დაიყვანება მხოლოდ ერთ ცოდვამდე, ეს არის ქურდობა. Ყველაფერი, ყველანაირი ცუდი საქციელი ჩვენ შეგვიძლია მიუსადაგოთ ქურდობას. Მაგალითად, თუ კი ჩვენ ვიღაცას დანას დავარტყამთ და მოუკლავთ, ან ტყვიას ვესვრით, ეს განამკვლელობა, ეს არის ქურდობა ადამიანის სიცოცხლისა. Თუ კი ჩვენ ვიღაცას შეუზღუდავთ არაკანონიერად თავისუფლებას, ანუ ჩავსვამთ ციხეში, დავამწყდეთ, ან სარდაფში ჩავიყვანთ და იქ გამოუკეტავთ, ეს არის ქურდობა ადამიანის თავისუფლებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მოკლედ, ჩვენ ქართულ ლიტერატურაში გვაქვს არაერთი და ძალიან საინტერესო შემთხვევები, როდესაც ადამიანები იბრძვიან, პროტაგონისტი პერსონაჟები იბრძვიან აი ასეთი ქურდობის წინააღმდეგ. Ან იბრძვიან ხანდახან ეს გამოზდით, ხანდახან ეს არ გამოზდით, მაგრამ როგორც კენკიზის ძალიან მაგარ წიგნშია ნათქვამი, მე ვცადე მაინც, ვიღაცები ცდილობენ, ვიღაცები ახერხებენ სხვათა შორის, ამიტომაც ნუ გვეგონება, რომ ქართული ლიტერატურა არ არის მომწიფებული ადამიანების უფლებების გაშუქების ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, აი ამ მხრივ. ძალიანაც მომწიფებულია და ძალიანაც საინტერესო საკვლევი თემა. მე ღრმად მწამს, რომ ნამდვილი ისტორია ინახება არა ისტორიის სახელმძღვანელოების ფურცლებზე, არამედ ლიტერატურაში, იმ ყოველდღიურობაში, რომელსაც მწერლები აღწერენ. ის მწერლები, რომლებიც სხვათაშორის არ არიან იდეალური ადამიანები, მათაც აქვს ძალიან ბევრი შეცდომა, მაგრამ აი ესე გაუვარდებათ ხოლმე ზოგჯერ ზოგიერთ მათგანს და კარგი პროტაგონისტი პერსონაჟები გამოზიდეთ. ძალიან დიდი მადლობა აი ამ შესაძლებლობისთვის, რომ თქვენ წინაშე გამოვსვლელი ყავით.